Ძალიან მაგარი შენობა აშენეს უღალას 6 თვეში. აქ მოგესალმებით რომ იყო ძალიან ძველი შენობა. იყო ამორტიზირებული და აქ მუშაობის განწყობა არავის არ ქონდა. მიუხედავად იმისა რომ ასეთ პირობებში მუშაობდნენ ბიჭები მაინც 20 წელს განმავლობაში შრომობდნენ და ეს რა თქმა უნდა დღევანდელი პირობები ეს არის ახალი მიდგომა. Შუშის მხოლოდ შუშის შენობები შენობების კონცეფცია შეიცვალა. Ministri მუშაობდა აქტიურად, ჩართული იყო სამინისტრო. Და თქვენ ნახეთ როგორ თანამედროვე ტიპის შენობა აშენეს უღალას 6 თვეში. A განთავსდება როგორც თქვენ ამიხსნეთ აქვს პოლიცია, თვითონ პოლიცია ამ რაიონის განყოფილება და სამსახურების სააგენტო. Მე მინდა ყველას მივუწოდოთ თანამშრომლებს, თქვენ ნახეთ როგორ მოტივირებულები არიან. უსრო წარმატებ ერთი მინდა უთხრა საზოგადოებას რომ აი ამ ადამიანების მუხჩაუხრელ შრომაზე და საქმიანობაზე გა ჩვენი ქვეყნის უსაფრთხოება და ჩვენი მოქალაქეების უსაფრთხოება. Ამიტომ ამ ხალხს ჭირდება დახმარება და დაცვა შეიძლება და გულშემატკივრობა შეიძლება. Და მე პირად როგორც თავრობის მეთაური ყოველთვის უცხადებ მხარდაჭერას და სრულ თანადგომას. Იმიტომ რომ ჩვენი პოლიციელები, ჩვენი სპეცსამსახურები არიან ადამიანები, რომლებიც აძლიერებენ ჩვენ სახელმწიფოს, ქართულ სახელმწიფოს. ამიტომ მე მინდა მხოლოდ ვიულოთ მათ ეს წარმატებული პროექტი, უსურვო კიდევ უფრო მეტი წარმატება და კიდევ უფრო მეტი საქმიანობა.